ეს არის რიგელების ჯვარედინის შეერთება კოლონაზე. აი ეს არის კოლონა. კოლონაზე კოლონას ჩასხმის შემდეგ ეწყობა ყალიბი და ერთდება რიგელები ჯვარედინად, რიგელზე კი ფილაზე ვიდა. კოლონა თანაბრად იკავებს სიმძიმეს ამ შემთხვევაში რიგელისას და ფილისას. თვითონ რიგელს ეხმარება მეტრამდე ფილის სიმძიმის აწევაში. Tunca rigeli centrşi tviton muşaobs filis simzimizi. Magram ayam monakvetşi erti metris radiusit tviton kolona iğebs tavis tavze rigeli simzimesas da filis simzimesas. Da aseve moçidebas kolonidan kolonamde rigelisas. Anum tavarim zidi aris kolona. Kolonis სიმდგიცე უზრუნველყოფს თლიან აი ამ ყველაფრის სიმძიმის აწევას. თუმცა ყველა მყარი უნდა იყოს რიგელიც და ფილაც. რიგელი 24 სანტიმეტრით არის ახლა ფილიდან ჩამოშვებული. მაგრამ ფილა არის 20 სანტიმეტრიანი და ჩათვალეთ რომ 20 სანტიმეტრი ფილაში არის შიგნით. Da როგორ ხდება ეს? Არ მიიღება. ხდება აი ამ ქვედა ნაწილშიც და ფილის შიდა ნაწილში. რიგელიც ცალკე არ მიიღება. ხოლო იმ ცალკე არ მიიღებულ რიგელში გადის მერე ფილის არ მიიღება. Თუ აქ გადის დაუშვათ ორი ხაზი არ მიიღება, ჩათვალეთ რომ ერთი ხაზი არ მიიღება გადის მაღლა. Ანუ სამიანი ჩხირით თუ არის გაკეთებული. შეიძლება იყოს ახლო არ მიიღება და იყოს 4-ღანიც, თუმცა სამზე ნაკლები არანაირად არ იქნება ამ შემთხვევაში. ნა არის 40-იანი სიგანეშიც და სიგანეში და აი აქ გადის, აი აქ ეს ერთი ხაზი არმატურა, მეორე ხაზი, მესამე. სამი ჭირი არმატურა გადის და ჯამში გადის 8 ღერი. შეკრული არის გარე შემგრები ხამუტებით და შიდა ხამუტებით. მაგ ხამუტებს კიდე დაგიხაზავთ და გაჩვენებთ. ხამუტების ჩასხმისთვის ვიყენებთ ჩვენ ახლა მზაყალიბებს, ჩვენი გამზადებული ყალიბები გვაქვს, თუმცა თქვენ შეგიძლიათ თქვენ თვითონვე დაამზადოთ ან შეგიძლიათ იქირავთ ესეთი ყალიბები. უბრალოდ ყალიბს როცა შეკრავთ, არსებობს აი ესეთი ხრახნიანი დამჭერი, სპეციალური ჩამკედი, რომელსაც გედავთ. თუ ამის საშუალება არ გაქვთ, მაშინ შეგიძლიათ კოჭები გამოიყენოთ აქ, კოჭებით შეკრათ და კოჭებზე შემკრივად გამოიყენოთ ესეთი ეგრეთ წოდებული პებლებს უძახით ჩვენ ამას დამჭერები. თავის დამჭერი აქვს ამას ჩამკედი და მით დაუჭერთ. თუ არა და გამოიყენებთ, ეს უფრო ეფექტური არის, ხშირად ვიყენებთ ამებს და კარგადაც გამოდის. აი ეს ახლა ჩასმული, ნახეთ რა სიმაღლის კოლონა არის და ელემენტარული ერთი რამე დაძვრის არ ეტყობა ამას, იდეალურად არის ჩასხმული. აი ესე შეგიძლიათ თქვენც გამოიყენოთ და გააკეთოთ.